გვარც არც თეა ჯანიაშვილს ჩვენს აბიტურიენტს არ ეშინია. ადამიანის პირადი ნომერი გახლავთ 12 და უნდა გამოგზავნოთ 12 ნომერს. ადამიანის არა, ესე იგი აბიტურიენტი ხო ადამიანი არ არის აბიტურიენტი მე. ხო და არაჩვეულებრივი თეა იმღერებს არაჩვეულებრივ სიმღერას, რომელიც სიმღერის ფონზე მე დარწმუნებული ვარ გაფრინდებით სადღაც თქვენს ოცნებებში, მაგრამ არ დაგავიწყდეთ მობილური ტელეფონები თან წაიღოთ, იმისათვის რომ გამოგზავნოთ მას პირად ნომერზე 12. 12:05-ზე აბაშენიც თეა. ძალიან დიდი მადლობა, აი მართლა ძალიან